ჩვენს რაიონში ახლახან საფუძველი ჩაეყარა არასამეწარმეო არაკომერციულ ორგანიზაციას ნაბიჯი ტყიბული, რომლის მიზანია მოახდინოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა რესოციალიზაცია და საზოგადოებასთან ადაპტაცია. ამიზნით შეიქმნა დღის ცენტრი, რომელიც მოიმსახურება ტყიბულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მცხოვრებ განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირებს. ორგანიზაციის დამფუძნებელი გიგა სოფრომაძია, რომელსაც 4 წლის ასაკიდან ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები შეექმნა და 18 წლის ასაკში პირველი ჯგუფის ინვალიდის სტატუსი მიენიჭა. სწორედ იმიტომ განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირების პრობლემები მისთვის უცხო არ არის, გიგა სოფრომაძემ მათ დასახმარებლად მუნიციპალიტეტის მასშტაბით დაიწყო მდგომარეობის შესწავლა და ჩამოაყალიბა აღნიშნული ორგანიზაცია. ორგანიზაცია დააფუძნე 2014 წლის 27 მარტს. ახლა დაფუძნების მიზანი იყო ის, რომ საკუთარი გამოცდილები და მე თვითონ ჯანმრთელობაზე პრობლემები შემეხვნა და სახელმწიფოში დავინახე, რომ ცოტა არასწორი მიდგომა არის განსაკუთრებულ საჭიროების მქონე პირების მიმართ და ამას ხელს უწყობს საზოგადოების დაბალი ცნობიერება. არ არის პანდუსები, არ არის მოაჯირები, არ არის მოწყობილი ინფრასტრუქტურა სხვა მხრივ, რომ ამ ადამიანებმა სრულფასოვნად იცხოვრონ საზოგადოებაში. ამ ბარიერების დასანგრევა და საზოგადოების ცნობიერების შესასრულებლად დავაფუძნე აღნიშნული ორგანიზაცია. საკმაოდ ბევრი მხარდამჭერი გამოგვიჩნდა უკვე და მედი გვაქვს ტყიბულის მუნიციპალიტეტში ბევრი ადამიანი გამოჩნდება, რომელიც დაგვეხმარება და გვერდში დაგვიდგება. ეს საერთო და აუცილებლად მოსაგვარებელი საქმე არის. ბენეფიციარების შერჩევა ცოტა სპეციფიკური თემა არის, ამას სპეციალისტები ჭირდება. ჩვენ ამ მხრივ ორგანიზაციები მოწვეული ყავს უკვე, რომლებიც უახლოს ხანში ჩამოვლიან და მოგცემენ რეკომენდაციას პირველი ეტაპისთვის. პრიორიტეტი იქნება არასრულწლოვნები და შემდეგ იქნება უკვე სრულწლოვნებს გადავალთ. ცენტრის გასახსნელად სტანდარტები შენობის მდებარეობის ფართის და კონსტრუქციის გათვალისწინებით შეერჩა ძმები ვარდოსანიძეების ქუჩაზე მდებარე ყოფილი მერვე საბავშვო ბაღის შენობა. შენობის იჯარით გადმოცემასთან დაკავშირებით ამჟამად მოლაპარაკებები მიმდინარეობს ადგილობრივ თვითმმართველობასთან. თავრობის მხარდაჭერა არის მიმართეთ განცხადებით მერვე საბავშვო ბაღის შენობის გადმოცემასთან დაკავშირებით, რადგან ის საბავშვო ბაღი იყო და სოციალური კუთხით იყო გათვლილი, იქ მონიშნული არის ყველა საჭირო წერტილი, რაც აუცილებელი არის, ასევე ფართი დაკმაყოფილებს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილ სტანდარტებს და ახლა შენობა თვითონ ავარიულ მდგომარეობაში არის, მაგრამ შავი კარკასია დარჩენილი, მაგრამ ჩვენ რამდენიმე ორგანიზაცია მოვიწვიეთ, რომელსაც ვესაუბრეთ და თანახმარიან დახმარებაზე. თავარი არის წარუდგინოთ ხარჯდაღრიცხვა, რომელსაც უკვე შენობის გადმოცემის შემდეგ გავაკეთებ. შენობის გადმოცემაზე თავრობასთან ჰქონდა შეხვედრა უკვე არაერთხელ და თანახმარიან, ახლა მიმდინარეობს უკვე საბუთების გაფორმება. ცენტრის ფართობის საშუალებას გვაძლევს გავაკეთოთ ის სოციალური საწარმოები, სადაც დასაქმდებიან უკვე მუშაობისთვის შესაბამის უნარის მქონე ბენეფიციარები ან მათი ოჯახის წევრები. ისინი შეისწავლიან სხვადასხვა ხელსაქმეს, დაეუფლებიან სხვადასხვა პროფესიას. ჩვენ გამოუშვებთ ნაწარმს, რომელიც გაყიდვიდან შემოსული თანხა მთლიანად მოხმარდება ჩვენი ორგანიზაციის მიზნების განხორციელებას. მარტისთვის მონაცემებით მუნიციპალიტეტში 1600-ზე მეტი განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირი არის, აქედან 35 არასრულწლოვანი, მათი უმრავლესობა კი სოციალურად დაუცველია.